დიდება საქართველოს მეგობრებო, დაგვემატა Mercedes-ი GLS 580 4-დან 2 ძრავით, 73000 კილომეტრი გარბენით, შავი შავზე, ძალიან კაი კომპლექტაციაზეა, ბურმეისტერი, გათბობა, გაგრილება, მემორი, ჰედ-აპი, პნევმა რა თქმა უნდა, შავი ჭერი, ლუქი, პანორამა, ძალიან მაგარ მდგომარეობაშია ავტომობილი, მეგობრებო. რა თქმა უნდა, კაპიტანურ სავარძლეებზე, უკანა კლიმატი, მესამე რიგი სავარძლეები, გათბობა, ელექტროფარდები, კარის დამჭიმებზე, რა თქმა უნდა. მობრძანდით, ქალაქი რუსთავი, ავტოდრომის ტერიტორია, გელით.